თელავსა და ბიბერახს შორის განზრახულებათა ოქმი ანუ სამომავლო გეგმის ხელშეკრულება გაფორმდა. პროექტის ფარგლებში სახანძრო-სამაშველო სამსახურის თანამშრომლების გადამზადება, ნარჩენების გატანაზე მუშაობა, განათლების სისტემის ხელშეწყობა და კულტურული ურთიერთობები დაიგეგმა. ხელშეკრულება, რომელიც თელავში, გამართული, გერმანული, დღეების ფარგლებში დაიდო 2013-2015 წლებში განხორციელდება. ნებისმიერი ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა, ისედაც პოზიტივია და მნიშვნელოვანია. პოზიტივები დატვირთული წლები იქნება. და ეს არ გახლავთ ესეთი მკვდარი დოკუმენტი ჩვენ იმის დამიხედვით, რის შესაძლებლობები დაგვემატება ამ წლების განმავლობაში, შესაძლებელია ამ პროგრამების ცვლილების შეტანა და უფრო მეტი პროექტის განხორციელება.